Partia Samartliani, Sakartvelos Tavmchdomare Sergo Javakhadze, Sakhalkho Krebidan Lasha Amirejebis, mis partiashi gadasvlastan dakavshirebit gavrtelebul informatsias ekhmaureba. Misi ganzkhadebit NATO Khokhiashvili, romelis partiidan gazapkhulze garitsxes, srul informatsias arkhlobs da molaparakebebi, romlis shesakhabats is informatsias mediasatsvli da simartles ar sheesabameba. Sergo Javakhadze aseve imets gamotkvams, rom molaparakebebi Lasha Amirejebtan sul male da zarmadebi dasruldeba da tsnobili mtserulishvili mis gundshi gadainatsvlebs. Ეგადამიანი ჩვენი პარტიიდან და მათ შორის მათ კიდევ მისი ერთი მეგობარი გამგეობის წევრი დიდი ხნის წინ გაუშვით ჩვენ პარტიიდან და მას უბრალოდ ფიზიკურადაც არ შეძლო ეს იყო მაისის მოვლენებამდე გაცილებით ადრე და ლაშა ამირეჯიბი ჩემთან ოფისში თუ გამოჩენილა მაისის მოვლენებამდე მანამდე ლაშა დაკავებული იყო სახალხო კრების პრობლემებით ლაშა ამირეჯიბს რაც ეხება დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირეს მაგ ადამიანთან და აქედან გამომდინარე იცის ჩვენი მიმართულებები, ჩვენი დამოკიდებულება საქართველოს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე არ მიჭირს მე მაგ ადამიანთან ლაპარაკი, დარწმუნებული ვარ რომ ის მალე მიიღებს გადაწყვეტილებას.